ლისის ტბაზე განახლებული სანაპირო გაიხსნა. ტერიტორია სანაპიროს გარდა სარეკრეაციო ზონასა და ლაუნჯს მოიცავს. ადგილზე შესაძლებელია ნავებით გასეირნება და სანაპიროთი სარგებლობა, ასევე მოქალაქეებს ველოსიპედებით სარგებლობაც შეუძლიათ. მომავალში ლისის ტბაზე სარბენი და სასეირნო ბილიკის გაკეთებაც იგეგმება. ეს არის ასევე პირველი ფაზა ლისის ტბის გარშემო სარეკრეაციო ზოლის განვითარება და მომავალ წელს ასევე ჩვენ გავაგზავნებთ ამ პროექტს, დავასრულებთ მთლიანად და მოხარულებად დღეს ასეთი ლამაზი და კარგი ადგილი შეიქმნა თბილისში. პირველ რიგში მინდა თბილისის GRDF ჯგუფს მიულოცო, ძალიან კარგი პროექტია, მინდა თბილისის მაცხოვრებლებს მიულოცო, ყველა მათ ვინც ისარგებლებს ამ ადგილით. ამ ზაფხულის დღეებში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უფრო პოპულარული ადგილი გახდება. თბილისს კიდევ ერთი ძალიან ლამაზი და კარგი ადგილი შეემატა და ზაფხულის ცხელ დღეებს მოსახლეობა ძალიან კარგად გაატარებს ამ გრილ და ლამაზ ადგილას.